그렇지. 그나 목요일이다 없고 아침에 불리 짜들하게 에사리 사콜렉스 짜들하게 에스 라트콩나 알가모바 베브리 리미티레 불랏 아마 우슈르 타마스 이미토롬 아마스 타비 다트르 트와 엑스네마 티토 피구라 아리 가게테불리 체구 실레테빗 에사리스 დედოფალი და მეფე ქართული ჩეკო ასე ვთქვათ. ეწს ძალიან მოუხდა სამაია თავისი ფორმის გამო. შეხედეთ ხედას. იქით არის ოქროსფერი პაიკი. პაიკები ეს არის. არ პაიკია მთიული. ა მთიულია პაიკი. ძალიან სასიამოვნო. მე ხშირად მონაწილეობდი კულტურის დღეებში და პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ის შეეუნებას, რასაც მე ვიღებდი აი ამ ხალხის რეაქციიდან, ეს არ იყო ნაკლები, ვიდრე ჩემს მიერ მოპოვებული წარმატებები იყო ჩემ სფეროში. ეს გვირგვინი მატარებლით რო ჩამოვედი, ხალხი რო გამოვიდა, აი ზუსტად იქ დამახურეს თავზე და ეს გვირგვინი ახურავს დედოფალს. დედოფალს, კი.